როგორც ძალოსნებს, როგორც მოჭიდავეებს, მაგრამ არც ერთი ამ ადამიანთაგანი არასოდეს ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში არ ყოფილა. ამიტომ მათი დანაშაული კი არ არის. არის იმათი დანაშაული, ვინც დაგეგმა და ვინც ეს ჯგუფი გამოამგზავრა აქ. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს ხალხიც არის ისეთივე მსხვერპლი, აი ამ რეჟიმის, რომელიც დღეს საქართველოშია, როგორც არის ბევრი ვინმე კიდევ მსხვერპლი. მიმაჩნია, რომ ეს არის პოლიტიკური დანაშაული, ეს არის პოლიტიკური თავდასხმა და რა თქმა უნდა, სასამართლო გამოიტანს ამ ადამიანების მიმართ ისეთ განაჩენს, როგორც თვითონ ჩათვლის საჭირო, მაგრამ ჩემი პირადი რწმენა არის ის, რომ ამ ადამიანებით მანიპულირება მოხდა და თვითონ ხელისუფლებამ ჩააგდო ისეთ ვითარებაში, რომ დახადა ისინი კანონმდებლობა. რამოლოდინი გაქვთ რა განაჩენი შეიძლება დადგეს, როგორ ფიქრობთ, რამდენად ოდენ? გამამდინარე იქიდან, რომ პროკურატურა მხოლოდ ამ ადამიანებს წაუყენა ბრალი. რა თქმა უნდა, ეს არ არის სრულყოფილი განხილვა და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ დადგება ერთი დღე, როდესაც გამართება სასამართლო, იქნება ნამდვილი ბრალდება და პასუხსაგებელი ის ადამიანები, ვინც დაგეგმა ეს. ეს ადამიანები არიან ბიძინა ივანიშვილი, ეს ადამიანები არიან კახიკავაძე და კიდევ არიან რამდენიმე ადამიანი, ვინც ორგანიზება გაუკეთა აი ამ სრულიად ბარბაროსულ თავდასხმას თავისუფალ მშვიდობიან მოქალაქეებს.